მოდით ვნახოთ მეგობრებო, რა სასიყვარულო მესიჯი აქვს სამყაროს თქვენთვის ახლა ცხოვრების ამ ეტაპზე, როდესაც ეს ვიდეო შეგხვდათ, ვნახოთ აბა. მიეცით ურთიერთობას შანსი, მიეცით საკუთარ თავს შანსი. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, რა თქმა უნდა, ყველაფერი პატიებადი არ არის და თუ მაგალითად ადამიანმა ან გიღალატათ, ან რაიმე სახის ისეთი უღირსი ქმედება ჩაიდინა, რა თქმა უნდა, აქ არავითარ შემთხვევაში ადამიანს არ უნდა უღალატოთ, მაგრამ უნდა მისცეთ საკუთარ თავს შანსი და ამ ადამიანს უნდა მისცეთ ახსნის შანსი. და რატომ? არა იმისათვის, რომ ამ ადამიანს გაუგოთ და აპატიოთ, <laughs> რა თქმა უნდა, არა. თუ თქვენ თვლით, რომ ადამიანი უღირსოდ მოიქცა, არანაირი პატიება აქ არ უნდა იყოს, უბრალოდ უნდა მისცეთ ახსნის შანსი მხოლოდ და მხოლოდ იმისათვის, რომ ადამიანმა შეძლოს საკუთარი თავის ბოლომდე გამოხატვა, საკუთარი აზრის დემონსტრაცია, ახსნა და იმისათვის, რომ თქვენ თავად იგრძნოთ თავი უფრო მშვიდად, იმიტომ რომ ადამიანის ფსიქიკისთვის ძალიან მავნებელი არის გაურკვევლობა. ხოლო თუ ადამიანს არაფერი ცუდი არ ჩაუდენია თქვენთან მიმართებაში, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, უბრალოდ ურთიერთობას უნდა მისცეთ შანსი.